ხორცის გამოცხობა ღუმელში. ღუმელში ხორცის გამოცხობა. ჩვენები. აქ რა არის? ინსპირაცია ფრანგული სამზარეულო. დიახ. რისი საშუალებაც აქ რა გაქვს არის? სახლში? მოთავსებული? ესე იგი, მოიცა არ გადამიჩიჩქნო ძალიან თო. ხახვი. თავარი ხახვი, ნიორი ცოტაც, ვაშლი, ფორთოხალი, კარგია თუ წვენი გექნება ფორთოხლის. ეს პრასი არის, დაჭერილი ფორთოხალი. პრასი. კარაქი დავამატეთ, იმიტომ რომ ჩვენი ხორცი ძალიან მშრალია, ცხიმის გარეშე არის, სუკი არის და ამიტომ. დაფნის ფოთოლი, სამიცო. ნუ ეგ დაფნის ფოთოლი თუ გინდა პრასი მოხარშული. პრასი მოხარშული კი არ არის, დავამატეთ სტაფილო მოხარშული, მოწალული პრასი, მოწალული სტაფილო. სტაფილო მეტია საჭირო, სამწუხარო საშუალება არ არის. ბოსნეულს დავამატე მოხარშული, ნუ მოწალული კარტოფილი და ყვავილოვანი კომპოსტო. პარალელურად წვავთ ხორცს. პარალელურად წვავთ ხორცს. ხორის ხორცი ესე მომზადებული კარაქში. დაახლოებით 5 წუთი ესე უნდა შეწყვას და შემდეგ ბოსტნეულთან ერთად გამავაცხოთ. უბრალოდ მოუბრატავთ ტაფაზე და შემდეგ ბოსტნეულთან ერთად ღუმელში გამოცხება. ბოსტნეულს დავადეთ გარედან მობრაწული ხორცი, ეხლა შევფუთავთ ფოლგაში და შევდებ ღუმელში.